უკვე სამი საათია თბილისში შეერთებული შტატებისა და საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის სამუშაო ჯგუფის რიგით მეექვსე შეხვედრა მიმდინარეობს. მხარეები მთავრობის კანცელარიაში არიან შეკრებილები მოლაპარაკებას შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილეები თომას მელია და ერიკ რუბინი უძღვებიან. ქართულ მხარეს საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე დავით ზალკალიანი და იუსტიციის მინისტრის მოადგილე გოჩა ლორთქიფანიძე წარმოადგენენ. დღევანდელი სამუშაო შეხვედრა ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიზაციის კუთხით მიმდინარე საკითხებს განიხილავს. Მიზნული დემოკრატიზაციის თემებზე ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე დემოკრატიზაციასთან მიმართებაში, ასევე ვისაუბრებთ არჩევნებზე, საუბარი იქნება ასევე კანონის უზენაესობაზე, სასამართლო რეფორმაზე, მედიის თავისუფლებაზე. ყველა ეს საკითხი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც აძლევს კვადრებს საშუალებას შევჯერდეთ ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან. Რა არის და რა მდგომარეობა შეთქეს ქართული დემოკრატია.